პოლიტიკოსისთვის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ძალა რას უნდა წარმოადგენდეს, რითი უნდა იყოს ის ყველაზე მეტად წარმოჩენილი და წარმოდგენილი ხალხის ლეგიტიმაციით, ხო? ჩემ დასაბედნიეროდ და თქვენ დასაბედნიეროდ ამითა ვართ გამარჯვებული, რომ ფუტკარი უფრო მეტია ჩვენს საზოგადოებაში, ვიდრე ბუზი. Რაღაცა ხო კეთდება, კაცო, რაღაცა ხო შეიძლება დადებითად შეფასდეს, რაც მართლა კეთდება ჩვენ სამნი რომ გავიდეთ და ელემენტარულად ავტობანი გაგრძელდა მაგ კახეთისკენ და ეს შევაფასოთ რა რა კარგია და უფრო სწრაფად ჩავაბახ. ეს ხო შეიძლება დადებითად მოხდეს, არ არსებობს. ბუზი რო შეფრინდება, გადაუფრენს ყველა ხეხილს და ყვავილს და იღობის ძირში აუცილებლად მიაკლებს ფეკალიას და იმით დაკმაყოფილდება. ანუ ბუზი ადამიანი, აი ბუზ ადამიანებს ვადარებ ჩვენ და სამწუხაროდ ამ ადამიანებს ერთი მხრივ ჩვენ ვაფასებთ რომ ევროპა ეს არის კეთილდღეობა, სამართლიანობა, ადამიანის უფლებები. ევროპა არის სისასტიკე, ევროპა არის ფაშიზმი, ევროპა არის ძალადობა. ეს ყველაფერი ევროპაში ხორციელი რევოლუციები და ასე შემდეგ და პატიოსანი და ასე ვთქვათ უსამართლოდ დაჭერილი ჩვენს პენიტენციურ სისტემაში არ არსებობს. ბუზი ეს ბოროტება, მაგრამ დავალებით ხდება ბუზი. აი ეს ტელევიზიები, ეს რადიკალური პირდაპირ შეგვიძლია, ესენი არიან ბუზები, ბუზი ტელევიზიები, ბუზი აქტივისტები. ახალი წელი მოდის და ეს ესეთი თარიღია ჩვენთვის ტრადიციული, მით უმეტეს ბავშვობიდან მოგვდევს და ყველა ოჯახში ეს ტრადიცია სრულდება, სურვილები უნდა ასრულდეს, საჩუქრები ასე შემდეგ.